ზუგდიდში ქირიას ქუჩაზე მაღაზია და TBC ბანკის გადახდის აპარატი გაქურდეს. მეპატრონის ინფორმაციით შემთხვევა სავარაუდოდ წუხელ მოხდა, რადგან დღეს დილით მაღაზიის რკინის კარი დამტრეული დახვდა. ადგილზე ექსპერტ კრიმინალისტები მუშაობენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ფაქტზე გამოძიება მიმდინარეობს. რომ გაიქურდა, გატეხესო. Წაღებულია TBC ბანკის სავალარო აპარატები როა ჩასარიცხი და ჩვეულებრივ რაზღირებულია სასმელებია წაღებული. Тамбакуа წაღებული. Რო გავიხედე, ნახე ეს ბანკომატი, გავიგე, ბანკომატი არისო, გაზარცულიო და ეგრევე მივედი და მოთხარი, რომ აგერ არის ჩემს მაშინ ბანკომატი, მეთქი პოლიციელებს.